მოგეხსენებათ, სამი დღე არის დარჩენილი. ოსკარის ჩატარებამდე ორშაბათ დილით ჩვენ გველის საინტერესო მიმოხილვა, ორშაბათ გამთენიას საქართველოს გამთენიას დაიწყება. აი მივალ მაქამდეც კი, გამთენიას დაიწყება და ამიტომ დილის გადაცემაში ეტაპობრივად მივაწვდით მაყურებელს ინფორმაციას იმ შესახებ, თუ ვინ აიღებს სხვადასხვა ნომინაციაში ოსკარს და შემდეგ უკვე მე და ეკას შუა დღის განმავლობაში ნიკოლოსთან ერთად შევაჯამებთ როგორ ჩაიარა ამ ცერემონიალმა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ერთი პასაჟი, რომელსაც დღეს გადავწყვიტეთ, რომ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. ეს პასაჟი არის ესეთი. პენელოპე კრუზი და ხავიერ ბარდემი წელს ერთად არიან წარდგენილი ოსკარის ცერემონიალზე. ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა, ოჯახის ორივე წევრი არის წარდგენილი და ორივე წევრს აქვს იმის საშუალება, რომ ერთად დაესწროს ამ ცერემონიალს და საინტერესო ის არის, რომ ისინი ერთმანეთს გულშემატკივრობენ ისე, რომ თავდაპირველად თითქოს გავრცელდა იმის შესახებაც ცნობა, რომ ჯერ კიდევ არ გახარებიათ ერთმანეთის დასახელება მანამ, სანამ არ აღმოჩნდებოდა, რომ ერთი წყვილი და მეორე წყვილი ორივე თანაბრად წარმოადგენს საუკეთესო ქალის როლზე და საუკეთესო კაცის როლზე ამ ნომინაციაში. თუმცა პენელოპე უფრო მეტჯერ ყოფილა წარდგენილი ოსკარზე. აი ამის შედარებას ჩვენ ახლა გავაკეთებთ და ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ესეთი შეჯამება მისი პრიზების. პენელოპე კრუზის შემთხვევაში არის ესეთი ჩამონათვალი, რომ მას აქვს ერთი ოსკარი და ერთი ბაფტა მოგებული როლისთვის, ვიკი კრისტინა ბარსელონა. შემდეგ მას აქვს კანის კინოფესტივალზე მოგებული საუკეთესო ქალის როლი ფილმისთვის დაბრუნება. შემდეგ მას აქვს მოგებული გოია ფილმისთვის არ იმოძრავო, არ გაიმძრე, რაღაც ესე ითარგმნება ეს ფილმი და თუ იმას არ აქვს ნანახი, მე მინდა აუცილებლად ურჩიო ამ ფილმის ნახვას. შემდეგ მან ვენეციის კინოფესტივალზე მოიგო შარშან ფილმისთვის პარალელური დედები და ბოლოს მას აი ეს პრიზიც უნდა დავასახელოთ აუცილებლად, ეს არის ცეზარი მისი ასე ვთქვათ წვლილისთვის კინოსამყაროში. მარიკა, რა უცნაურია, რომ თუ მოიგებს წელს, ანუ პედრო ალმოდოვარისთან თანამშრომლობის შედეგად მისი პირველი ოსკარი იქნება. პედროსთან თანამშრომლობით იქნება პირველი ოსკარი, მაგრამ საერთაშორისო მეორე. აი ხა შევადაროთ ეს პრიზები მისი მეუღლის პრიზების რაოდენობას და უკვე გავხსნათ ხავიერ ბარდემის პრიზების თანმიმდევრობა. მასაც ერთი ოსკარი აქვს ფილმისთვის მოხუცების ადგილი აქ არ არის და ამ ოსკარს ემატება ბაფტა და ოქროს გლობუსი. შემდეგ კანის კინოფესტივალზე მოგებული პალმის რტო ფილმისთვის Beautiful, შემდეგ არაჩვეულებრივი ნამუშევარი, შემდეგ ამაზე კიდე არაჩვეულებრივი ნამუშევარი ფილმისთვის ზღვაშიგნიდან, რომელშიც მან მოიგო ევროპული ფილმის დაჯილდოება. შემდეგ გოია და სპეციალურად გოიას როლები ჩვენ არ დავასახელეთ, იმიტომ რომ 7 ჯერ აქვს მაქს მოგებული სხვადასხვა წლების განმავლობაში გოია და სან სებასტიანზე მაქს 2 როლი აქვს მოგებული სხვადასხვა როლებში და ვენეციის კინოფესტივალზეც 2 როლი სხვათაშორის აღმოჩნდა ისე, რომ რა საერთო ჩათვლაში ასე ვთქვათ იგებს ხავიერ ბარდემი. მათ აქვს თითო ოსკარი მეუღლეებს, თუმცა საერთო რაოდენობის პრიზებს თუ დავაგროვებს, ხავიერ ბარდემი არის დაწინაურებული. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ სხვადასხვა ფოტოები მათი ცხოვრების ამსახველი პაპარაცების გადაღებული შვილებთან ერთად და ასე შემდეგ და ვნახავთ, რომ ისინი არიან ესეთი წესით, ესეთი წესით ცხოვრობენ, რომ როდესაც ერთი მიდის დაჯილდოებაზე, მეორე აუცილებლად რჩება ბავშვებთან. როდესაც მეორე მიდის, მაშინ ერთი რჩება. ასე მოხდება, ძიძეს მოიყვანენ. ორივერო წასასვლელი იქნება ოსკარზე წელს. ხო, ნუ ძიძები და მხარეები ყველანი ყავთ მათ, რა თქმა უნდა, მაგრამ ასეთ შემთხვევაში, ახლა ოსკარის შემთხვევაში უკვე აღარ გამოდის მათ შემთხვევაში ესეთი როგორ გითხრათ, გადანაწილება და ისინი ორივე მიდიან ლოს-ანჯელესში ამ დაჯილდოებაზე და მათ თქვეს ასეთი რამ, რომ ჩვენ ძალიან გვიჭირს ბავშვების დატოვება ესპანეთში, მაგრამ იქნება იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ასე ვთქვათ ხეირიანი წასვლა ჩვენთვისო. რაც შეეხება ამ ფილმებს, რომელიც თავიდან გამოჩნდა ჩვენს პლაზმაზე, რომლისთვისაც ისინი არიან წარდგენილი, ერთი გახლავთ იყო რიკარდო, ამერიკული ნამუშევარი, ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვნახოთ ეს პოსტერი, რომელზეც ხავიერ ბარდემი არის წარდგენილი. ნიკო კიდმანთან ერთად თუ არ ვთქვი? ნიკო კიდმანთან ერთად და ეს არის სხვათაშორის ეკას შემთხვევა, როდესაც ქალის როლზე ნიკო კიდმანიც წარდგენილია და პენელოპე კრუზიც და ეს არის საინტერესო იმით, რომ ხავიერ ბარდემი რეალურად რომელს უბალეში უფრო შემატკივრებსო, იმიტომ რომ მის შემთხვევაში ორივე ქალი ძალიან მნიშვნელოვანია.
ერთი როგორც პარტნიორი და მეორე როგორც ასე ვთქვათ მეუღლე. Და აი ახლა ჩვენ უნდა ვნახოთ ერთი საინტერესო ისტორია და ჩვენს ოპერატორს ლევანს მინდა ვთხოვო რომ გვაჩვენოს ეკრანზე ეს ინტერვიუ. ეს გახლავთ პენელოპე კრუზის ინტერვიუ, რომელიც მან მისცა ესპანურ მედიას და ყובה ზუსტად იმ მომენტს თუ როდის და როგორ გამოცხადდა ნომინაციების დასახელება და როგორ შეხვდა ოჯახი მეუღლეები აი ამ დასახელებას. ძალიან რთული იყო ეს მომენტი, იმიტომ რომ პენელოპე ყובה ასეთ ისტორიას დასახელებების დროს პირველ რიგში დასახელდა ალბერტო იგლესიასი, კომპოზიტორი, რომელიც ძირითადად არის პედრო ალმოდოვარის ფილმების კომპოზიტორი და ეს ყველა ძალიან გაგვეხარდა რომ დაფასდა ალბერტო იგლესიასის მუსიკაო და შემდეგ გენდობით სიტყვაზე. Და შემდეგ აი ეს არის ძალიან საინტერესო რომ ჯერ გამოცხადა ხავიერის ნომინაცია და მე ძალიან გამიხარდა ეს ყველაფერი, ვყიროდი სიხარულით რა მაგარია შენ დაგასახელე სამაგარია და ხედავ რომ თვითონ ხავიერს ჩემს მეუღლეს ეს დიდად არ უხარიაო და ცოტა გამიკვირდა რატომ მოხდა ეს და აღმოჩნდა რომ ის ჩემს დასახელებას ელოდებოდა და უნდა და რაღაცა გადაგვენაწილებინა ეს სიხარული ერთადო და როგორც კი ქალის მთავარი როლის ნომინაციაზე გადავიდა საქმე და როგორც კი ახსენეს ასე ვთქვათ ჩემი სახელიო, აი შემდეგ უკვე მანაც გაილაღა, ასე ვთქვათ და მთელი გულით გამოხატა სიხარული და თქვა რომ აი რა მაგარია ჩვენ ორივე ერთად ასე ვთქვათ გამოვხატავთ ამ სიხარულს და ორივე ერთად ვიზიარებთ თანაბრად ნომინაციის სიხარულსო. შემდეგ აქ ჟურნალისტი ეკითხება იმაზე რომ თავი სირთულე რა არის ასეთ შემთხვევაში და თავი სირთულე არის იმისი რომ არ გავფითრდე თუ მოვიგებ პრიზსო და ეს თქვა წინა გამოცდილებიდან როცა მან ვიკი კრისტინა ბარსელონაში მოიგო ეს პრიზი, როდესაც ავედიო, მივხვდი რომ სულ ერთი წუთი მაქვს, მაქვს ძალიან მოკლედ რომ მთელი მსოფლიო მემიყურებს და რაღაცა ერთხელ უნდა მოვახერხო კონცენტრაცია იმის, რომ თქვა ტექსტი რაც სათქმელია და არ შევრცხვე უბრალოდ აი ჩემი გაფიქრებით არ შევრცხვე აუდიტორიის წინაშე და იმედი მაქვს რომ ახლაც თუ თქვა გამიმართლებს და ოსკარს დავიჭერ ხელში, არ გავფიქრდებიო. რაც შეეხება პენელოპეს და ხავიერის ერთობლივ ნამუშევრებს, პრიზები შევადარეთ ერთმანეთთან ასე ვთქვა და ერთობლივ ნამუშევრები შეგვიძლია გადავხედოთ ხამონ-ხამონიდან და წყვეთ კი ბატონო ეკა ჩვენ ახლა ეკრანზე შეგვიძლია დავინახოთ მათი საერთო ჯამში 8 ნამუშევარი აქვთ მათ ერთად შექმნილი ხამონ-ხამონი ვთქვათ ერთ-ერთი უძველესი სადაც ძალიან პატარები არიან მათ შორის არის ვიკი კრისტინა ბარსელონა საიდანაც ასე ვთქვათ დაიწყო მათი ურთიერთობა და მოკლედ 8 ფილმს ითვლის და აი ახლა ვინ დაიჭერს ოსკარს ხელში რომელიმე თუ ერთი მათგანი ამ ყველაფერს გავიგებთ რამდენიმე დღეში ორ შაბათს გამთენიეს წელს მსოფლიო სულ სხვა მოვლენების ფონზე ასე ვთქვათ ჩაიბარებს აი ამ ანგარი რასაც ოსკარი ქვია თუ შეიხედავთ ოსკარის ოფიციალურ გვერდზე თქვენ ნახავთ ყველა იმ მნიშვნელოვან სიახლეს და ბოლო ამბავს რომელიც უკავშირდება აი ჩვენ ხედავთ ახლა წლების მიხედვით ერთგვარ არქივს ჩამორაკრაკებულს და 94-ე რიგი 94-ე ცერემონიისთვის ემზადება რა თქმა უნდა ყველა ვისაც კინო უყვარს ყველა ვინც რაღაც ფორმით ჩართულია კინემატოგრაფის ისტორიის შექმნაში როგორც კი შევალთ ამ გვერდზე ჩვენ ზუსტად საუბრობდით წინა ნაწილში ხავიერ ბარდემთან დაკავშირებით, რომელიც ერთ-ერთი იმ მსახიობთაგანია, რომელიც წარდგენილი არის მამაკაცის საუკეთესო როლზე, თქვენ აქ ნახავთ, თუ კი ვერ მოასწარით, რომ გედევნებინათ თვალი, ყველა მსიახლეს შეგიძლიათ დაეწიოთ ოსკარის ოფიციალურ გვერდზე. მასთან ერთად წარდგენილები არიან, შეგახსენებთ და შეგიძლიათ მოინიშნოთ კიდეც ეს ფილმები, რომ რაღაცნაირად კიდევ უფრო მეტი мотиваციით ხო დაელოდოთ შედეგებს, უფრო საინტერესოა ხოლმე, როცა ნანახი გაქვს ამა თუ იმ მსახიობის ნამუშევარი, ხავიერ ბარდემთან ერთად იბრძოლებს ბენედიქტ კამბერბაჩი ამ კატეგორიაში სხვათა შორის ძალიან ისეთ წარმატებას უქადია აი ამ ფილმს The Power of the Dog რომელიც სხვათა შორის კამბერბაჩმა ბაფტა რომ მოიგო იქ თუ ნახე იყო კადრები უკრაინის დროშა რომ გაშალა და შემდეგ გააკეთა იმისა რომ ის მზადარის თავის სახლი დაუთმოს უკრაინიდან ლტოლვილ ნებისმიერ ოჯახს და სხვათა შორის ტიურია სოციალური კი და თვითონ ბენედიქტ კამბერბაჩთან დაკავშირებითაც ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მოლოდინია იმიტომ რომ როგორც ამბობენ ბენედიქტ კამბერბაჩს სულ სხვა გვარს ვნახავთ აი ამ ფილმში ეს იქნება მისი ძალიან დიდი ტრანსფორმაცია არ ვიცი თუ კი გადაგივლიათ თვალი აი ამ წინასწარი მოლოდინებისთვის ასევე ენდრიუ გარფილდი არის წარდგენილი ამ როლზე უილ სმიტი რომელიც განასახიერებს მამის როლს უილიამსების დების ისტორიისა და ძალიან საინტერესოა როგორ ვთქვათ განვითარდა ამ შემთხვევაში ამ დების წარმატება და კარიერა უკვე ვთქვათ ამ ფილმის მაგალითზე და ასევე დენზელ ვაშინგტონი იბრძოლებს
წელს ოსკარისათვის, რაც შეეხება ქალებს, შეგახსენებთ აქვე რადგან თქვა ეს მაინც ძირითადი ორი კატეგორია, რომლის მის მიმართაც განსაკუთრებული ინტერესია ხოლმე. ამ შემთხვევაში ჯესიკა ჩესტენია წარდგენილი ბიოგრაფიული ფილმისათვის The Eyes of Tammy Faye, რომელიც ძალიან ისეთ საინტერესო და ცოტა ტრაგიკულ ბიოგრაფიას გვიყვება ამ ქალის რეალური პიროვნების და მისი ქმრის, აი ამ წყვილის ისტორიაზე აგებული, ასევე ოლივია კოლმანი, პენელოპე კრუზი, რომელიც თქვით და ასევე ნიკოლ კიდმანი ფილმისათვის Being the Ricardo, სადაც აი ხავიერ ბარდემთან ერთად თამაშობს და ასევე კრისტიან სტიუარტი არის წარდგენილი. ეს არის ქალის ბოდიში სპენსერი ფილმი, ხო? ხო. ეს არის ქალის და მამაკაცის საუკეთესო როლებისთვის წარდგენილი, ასე ვთქვათ, კატეგორიები, ვიზე და როგორ ნაწილდება. არის, რა თქმა უნდა, წინასწარი მოლოდინები, რომელიც იბეჭდება ხოლმე სხვადასხვა ავტორიტეტული და პრესტიჟული გამოცემების მიერ, თუმცა რა მოხდება საბოლოო ჯამში, ამას გავიგებთ უკვე ორშაბათს გამთენიისას. გავიგებთ და საერთო ჯამში ოსკარი ყოველთვის არის ხოლმე პლატფორმა და მსოფლიოში მიმდინარე მოვლენები ყოველთვის ოსკარის სცენიდან არის აქტიურად გაჟღერებული, იქნება ეს ქალთა უფლებები, იქნება ეს რასიზმის თემატიკა და სხვადასხვა და წელს სწორად ამიტომ ძალიან დიდი მოლოდინია, იმის მხრივ რომ შეიძლება უკრაინის თემა იყოს ძალიან აქტუალური. დაიწერა კიდეც ვარაუდები იმის შესახებ, რომ შეიძლება ოსკარის ცერემონიალზე მოხდეს სპეციალური ჩართვა პრეზიდენტ ზელენსკისთან, იმიტომ რომ უკრაინაში მიმდინარე ამბებია და იმიტომ რომ ზელენსკის პრეზიდენტობამდე არსებული კარიერა სწორედ სამსახიობო დაკავშირდება და ერთი წამყვანის ენი შუმერის ინიციატივა იყო, ჩვენ შეგვიძლია კიდეც იყოს ინიციატივა და არ ვინც ის რამდენად რეალურია ეს ყველაფერი, მაგრამ გავიგებთ კვირა ორშაბათის ღამის მიჯნაზე, ასე ვთქვათ, და ისევ რომ დაუბრუნდეთ